Amor Chablis arceva ze zemokmedebis mstilobas khonda adgili Rustavshi natsionalur mozdrabis ert-erti lideri David Kerkidadze khmis mitsamis dro saarcheno kabinashi imqop mokalakes mititebebi missa ubanze amboben rom Agnishultan dakavshebit damqureblebs pretenzia ar khonia da amitom sachivari adgilze ar datserila detalebit Rusudan Loladze shemogvirtdeba da upro mets gvetqis Rusdan gismet Diag Maria, ჩვენ ვესაუბრეთ 21-ე საარჩევნო უბნის თავმჯდომარეს, ის ამბობს, რომ ადგილი ჰქონდა ამომრჩევლის ნებაზე ზეწოლას და დავით კირკიტაძე, რომელიც იქ ხმის მისაცემად იყო მისული, მითითებებს აძლევდა პირდაპირ კაბინაში არჩევანის გაკეთების დროს მოქალაქეს და მას რამდენჯერმე მოუხდა შენიშვნის მიცემა მასზე, თუმცა ჯერჯერობით უბანზე საჩივარი დაწერილი არ არის. ჩვენ ვესაუბრეთ, რა თქმა უნდა, საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს გაგააფცია ორი განმარტავს, რომ იმ შემთხვევაში თუ შემოვა საოლქოში საჩივარი, ის განიხილავს ამ საჩივარს და იყო თუ არა დარღვევა, სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი, თუმცა განმარტავს, რომ თუ მოქალაქეს ესაჭიროება უბანზე დახმარება, მან უნდა მიმართოს საუბრო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს და მოქალაქეს აქვს უფლება დაეხმაროს ამომრჩევალს იმ შემთხვევაში თუ თავად ითხოვს ის დახმარებას. Თუმცა ამ შემთხვევაში მოქალაქე მოითხოვა თუ არა თავად დახმარება, თუ ეს იყო თავად დავით კირკიტაძის ინიციატივა, ჯერჯერობით ცნობილი არ არის. Თუმცა ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა და არა მარტო ჩვენმა, რამდენიმე ტელევიზიის ვიდეო კამერამ დააფიქსირა ის მომენტი, თუ როგორ აძლევს დავით კირკიტაძე მითითებებს კაბინაში შესულ მოქალაქეს და ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები პირდაპირ ეთერში ვიხილოთ. Იყო მცდელობა. Აი ახლა ჩანს კიდევაც ვეუბნებოდი, რომ თქვენ არ გაქვთ უფლება, შევიდა, გამობრუნდა. უკაცრავად, თქვენ არ გაქვთ უფლება. Მე მიმითითა, რომ მაშინ თქვენ დაეხმარეთო. Როგორ გეკადრებათ? Არც მე არ მაქვს უფლება, შევიდე და დავეხმაროთო. Მაშინ გამოვიძახოთ მეთქი სხვა მომრჩეველი. Და გამოვიძახე ერთი ბიჭი, რომელიც ვერ დაეხმარა, თქვა, რომ რუსული არ ვიციო. Მე გოგონა შეუშვით, ამით მოჩა ინციდენტი, მაგრამ მცდელობა ქონდა, ბატონ დავით რამდენიმე მივიდა კაბინამდე, შეყო თავი გამოვიდა. ინფორმაცია მომივიდა საუბნო საარჩევნო კომისიიდან, თავმჯდომარემ თავისუფლება მოსილების ფარგლებში მოქმედა და ასე ვთქვათ, კანონით მიუთითა, რომ მას არ ჰქონდა ამომრჩეველზე დახმარების უფლება და აქედან გამომდინარე პირდაპირ განმარტავ მე ამომრჩეველს საარჩევნო უბანზე, ანუ კეჭისხის პერიოდში, კაბინაში, სადაც ფარული უნდა იყოს მის მიცემა, ეხმარება მხოლოდ და მხოლოდ სხვა ამომრჩეველი, რომელსაც იგი მოუხმობს, რომელიც იმყოფება საარჩევნო უბანზე. ანუ ამომრჩეველს თუ დახმარება ესაჭიროება, მან უნდა მიმართოს სხვა ამომრჩეველს, ან თუ მან კანონის შესაბამისად არ მისცეს, მიმართავს თავმჯდომარეს, ხელმძღვანელ პირსნობს, თხოვს, რომ სიტყვაზე ვინ შეიძლება რომ კაბინაში დამახმაროს. აი ეს ვინ კანონით პირდაპირ განსაზღვრული არის სხვა ამომრჩეველი, ოღონ მისი მოთხოვნის საფუძველზე. საკუთარი ინიციატივა იყო თუ მოითხოვა ამ ქალბატონმა? აი პირადად თუ მე ოდესაც საჩივარი დამიფიქსირდება, ნუ ახლა მე აუცილებლად კანონის ფარგლებში შესაბამის ვადებში გავცემ ამაზე პასუხს. Sunt ცოტა ხნის წინ კი 3 საათიანი მონაცემების შეჯამება გააკეთა საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ. Მისი განმარტებით 3 საათზე უკვე ამომრჩეველთა 43%-მა გააკეთა არჩევანი. Სულ რუსთავში 106000-მდე ამომრჩეველია რეგისტრირებული და საკუთარი არჩევანი გააკეთა 45716-მა ამომრჩეველმა. Საჩივრები არის დაწერილი უბნებზე მცირე რაოდენობით, თუმცა ესენი არის ძირითადად ტექნიკური ხასიათის და როგორც უბნებზე თავმჯდომარე განმარტავენ, საერთო შედეგზე ისინი გავლენას არ მოახდენს. Გმადლობთ, რუსუდან ლოლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.